გამარჯობა მეგობრებო, როგორც ხედავთ ვართ დღეს CS:GO skins-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 2760 დოლარი, წინა ვიდეოდან რაც მოვიგეთ, ეგ ფული ისევ აქ გვაქვს და დღეს ვეცდებით, რომ 5 გავხალდოთ, 6, 7, რავი, რამდენიც გამოგვივა. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ ხე გამოიწერეთ, პრომო კოდი აი აქ რო ჩაწერთ ზერონოს, ზერონო, ესე გააქტიურებთ და გერცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე 10% ზემოდან და 50 ცენტს ისე გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც თამაშდება აი ესეთი სამი სკინი, რომელიც ჯერ არ გათამაშებულა, ამას 200 რუკი და ამას ერთი, ამას არც ერთი და სამი დოლარი დეპოზიტზე, ანუ სამივე სკინს სამი დოლარი ჭირდება მხოლოდ და მხოლოდ. ანუ თუ დაადეპოზიტებთ სამ დოლარს, ამ სამი სკინიდან რომელიმეს მოიგებთ. გისვებთ წარმატებებს, მალე გათამაშდება უკვე ესენიც, იმიტომ რომ ბევრი მონაწილე ყავს და ცეცხლებიც უკიდია, 400-იანი, 370-იანი და 240-იანი, ისენი გვაქვს, რა ქვია. კაი, წამოდი ახლა ერთ ბეთლს გავაკეთებ მე, იმიტომ რომ ბეთლი კაი ხანია, არეული ბეთლი არ გავაკეთებ, რაღაც გადავეკიდე რატომღაც რომ ერთ სკინის ბეთლებს ვაკეთებ, მაგრამ სანამ ბეთლს გავაკეთებ ხალხო მე, მე მჭირდება აი ეს ყოჩაღი საიტი, სადაც პირადად ვამზადს პრომო კოდი გვაქვს ტრეიდზე 35%-იანი ზერონო. რა ხდება ეხა? პირად სვაპზე შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გაყიდოთ ან გადაცვალოთ სხვა სკინებში, შეგიძლიათ შეიძინოთ სკინები, და შეგიძლიათ გაყიდოთ, კი, ეგ გითხარით. ასევე ტრეიდზე გვაქვს 35%-იანი პრომო კოდი, რომელიც უკეც გითხარით, მაგრამ კიდევ ერთხელ გემოვნებით. ხო, რავი, თუ მოგვეძეთ რამე სკინი, შემოიტანთ, გაყიდით ან გადაცვლით სხვა სკინში რა, ძალიან მარტივია რა. სტორიც არის და ტრეიდიც. კაი, წამოდი ახლა გავაკეთოთ ტრეი, უფრო სწორედ, სადღაც სად წამით, ეგ ხუთ დოლარს ვერ ჩავწერ. ვერა. ეგრევე 18-ზე მოიგებს. კაი. ნელ-ნელა ჩავყრი რაღაცეებს. ერთი ეს იყოს. იყოს ესეც. იყოს ესეც. პრედატორიც იყოს. მივყვები ყველას ჩავდებ რაღაცეებს რა, რაც მომეწონება. ამას არასდროს არ ჩავდებ, აი ეს სახელი მეიზიღება. გეცოდინებათ მიზეზები. რეტრო იყოს, ელეგანტი იყოს, დეს კეისი იყოს, ესეც იყოს. აგენტები არ გვინდა აგენტები მეიზღება. ეს იყოს ლუნარი, ეს, ანარქია, ბისთი, რადიოსტანცია ლაქშერი, ეს ბანძი ქეისი ამას აღარ ჩავდებ, ნაიფი ჩავდოთ, როიალი ჩავდოთ, ჰოულიც ჩავდოთ, აუ, 1000 დოლარზე გავედი უკვე, მაგრამ კაია. და მე მგონი გვეყოფა. ან ერთსაც დავამატებ. იყოს აი ეს 300 დოლარიანი. ვა, არ ჩაიდო? ვა, 20 ქეიზე ყოფილვართ ხალხო. კაი, არა, 175 დოლარიც იდეალურია. კაი, მარჯვნივ დავждები, private-ი იყოს და დავიწყეთ. კაი, ბოტი აქ უნდა ჩავსვა, ხო? ბოტი უნდა ჩაგვესვა და გვავიწყდა აქ, ბოტის ჩასმა გვინდა. Add bot იყოს ალექსი. დავაი. აბა წარმატებები. ცხვირი რატო? რაღაცა გავიჭედე სავით. ვა, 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 ხალხო, ხალხო, ბოდიში, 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 აქ დამავიწყდა გადმომეერთებინა, აი ახლა გვექნება ხმა. აი, ჯერ ძალიან იაფიანები გვაქვს მაინც, ცოტა მერე იწყება, უკვე თავდავიწყება. თან ჩვენ მარჯვნივ ვართ. ეგეც არ დაგვავიწყდეს. აი ეხა უკვე უნდა დაიწყოს რაღაცეები ხალხო. აბა ეხა დაგვიგდოს უკვე რაღაცეები, თორე ნერვები მომეშლება. 1000 დოლარი ვა, ეს რა დავუგდოთ, აბა? 51. აი აქედან უკვე ძვირიანები იწყება საკმაოდ. ო, კაი ხარ, 57 დოლარი. ესეც უფრო ძვირი არის წესით. აჰა, რა. ხუთი ქეისი. კაი ხარ, 152 დოლარი რატო ღირს, არ ვიცი ეს რაღაცა. ეს ო, ეს უფრო ძვირი არის თურმე. ჩვენიდან უფრო ძვირი ღირს? კი. აბა აქ ერთნაირები. ჩემი უფრო კაი ხარისხი იყო, აბა ჰოულში არ იკადრო ეხა რაღაც სასწაული. კაი ხარ, მოვიგე წესით. მოვიგეთ, მაგრამ რავი, რამდენი წამოვიღე რო. 600 დოლარის მეტი წამოვიღე მაინც, კაია. არა? მშვენიერია. ძალიან კაი იყოს. წავედით ქეისებში. 600 დოლარი პატარა ფულია. ეხა მე რას ვიზავ ხალხო, იცით? ეს ხო ვერ ჩავდე აქ, აი ეს 300 დოლარიანი და ეგრევე გავხსნათ ეს. და დავაგდებთ ნომადს, რომელიც ღირს 157 დოლარი. კაი, ეს ძვირიანი ქეისიც გავხსნათ ერთ წელი. <laughs> ეხა წნევა ამიწევს, 400 დოლარს რო იხდი და ამას რო აგდებს. რომელიც ღირს 156 დოლარ Factory New და ჩვენ დაგვიგდო დაჟე არც Factory New არ დაგვიგდო. კაროჩე რა, აქ ჩემ თუ არ ვივაშკაცე ეხა მე არაფერი არ გამოგვივა ჩვენ. ოპ, პირველივეს დავადებ, მაგრამ არაფერი ისეთი. კაი ხარისხი არ არის. ო, მეორეზეც რა ხდება, ერთ და იგივეს ვაგდებთ? მესამეზეც, ცოტა უფრო ზემოთ ავედით? სამზე ზედზედ ხალხო, ანუ ეს ყოველდღე არ ხდება. ანუ აღარ დააგდებს ვაფშე. კაი, ორჯერაც გავხსნა და всё, ეს მეორე და всё. რა თქმა უნდა. დამპალი ღორი. კარგი, რა გავხსნა ახლა მე? აბა ერთი ეს რა არის, აქ რა პროცენტებია? ო. ეს რა ღირს ეს ქეისი? 226. 14% არის შანსი რომ 60, აი, სისულელეა ეს. არ გვინდა. აი ეს რა არის? აჰა, გასაგებია ესეც. კაი. აბა ეს. დავაი აქ კაიტანებია. გადადიგით, კაი ხარ. ეს 250 დოლარზე მეტი უნდა ღირდე. არა, ეს 250 დოლარზე მეტი. აბა white glue case-იც გავხსნათ. მიდი რა ერთი 2500 დოლარიანი შენი ეს რა არის? დებილობა აშკარად. ეგრევე ვატყობ, რომ დებილობაა. 121 დოლარი. და აჰა, ესეც ბარემ. ეს დააგდე რა. 13000 დოლარი ღირს. ეს ჯობდა რომ დაგეგდო აი ამას, ამ საშინელებას. კაი, სადაც ყველაფერი გავხსენით, სამი, არა, სამი არა, ორში უფრო დააგდებს ჩემი საყვარელი ქეისი რაღაცას, მე ვიცი. კი ბატონო. 200 დოლარზე მეტი უნდა იყოს ეს ორივე ერთად? ველორნი და Battle Scarred. კაი, ჩვენ ამ ქეისს კი დავაჯვით, მაგრამ არ გაგვისა, ვცადოთ რა ერთი. ნეტა არ გვეცადა. კაია რომ ვინც შეტანეს მაინც არ გადავიდა. და ჩვენ დაგვრჩა 74 დოლარი. 74 დოლარს მე გავხსნი რადიოსტანციას ერთცალს, აი ამას. და დავაგდებ ხელთათმანს. რა ღირს ეს ხელთათმანები? ეგრე რა, რაღაცა მქენით ძლივს. კაი, წავედით აბა აპგრეიდში. აპგრეიდში ბევრი სკინები გვაქვს ეხა ჩვენ. ბოლო გვერდიდან მოყოლებული დავიწყოთ და რაც ჩავა ჩავდოთ, ესეც მივამატოთ 10x-ზე მარცხნივ გავუშვათ. რა ვიცი რა. ხდება ხოლმე ეტყობა, რავი. ალბათ ეგრე იყო საჭირო. ესეც ბარემ 50 დოლარი. წავედით აპგრეიდში ისევ. ძალიან გამიმართლა ეტყობა, რავი. კაი, ეს უნდა გავუშვათ 2x-ზე და მარჯვნივ. ვა, ორიდან ორი გვაქვს ხალხო. აი, ჩვენ რამდენი გვქონდა ის ასასვლელი? 3500 ვართ, ანუ 2700 ხო დავიწყეთ და უკვე 3500 გვაქვს. ძალიან კაია. წავედით შემდეგი აპგრეიდი აბა. ეს არის 566 დოლარი. 1.5x მინდა. ეს დანა და მარცხნივ. სამიდან სამი. რამდენზე ვარ? 3800 დოლარზე ვარ. ცოტაა, იმიტომ რომ არაფერი არაა. 2700 ზედაც გვქონდა. ეს რამდენი დოლარია? ესე იყოს. სად დავაგდე ეხა მე? ეხა მარცხნივ იყო და ეხა ჩვენ გვინდა მარჯვნივ, ანუ პირველივე ჩავდოთ და მარჯვნივ. ვა. ოთხიდან ოთხი. დოლარი რამდენი გვაქვს? 4000. სკინებიც საკაიფოდ გვაქვს. მოდი შევიშვათ რა. ყველაფერი კარგად იყო და კარგად არის და არ მინდა ეხლა რომ აი მეხუთეზე ჩავაჯვა და იყოს. იყოს რა, მოვიგე. საკაიფოდ. დალაიქეთ ეს ვიდეო არ გამოიწერეთ. აღწერაში ჩემი პრომოკოდი არ იქნება, მაგრამ აი აქ ზერონოს რო ჩაწერთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 10% ზემოდან, 50 ცენტს ისე გაჩუქებთ და გათამაშება შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა, სადაც აი ესეთი სამი დანა თამაშდება, უფრო ზუსტად ორი დანა და ერთი ხელთათმანი, სამი დოლარის დეპოზიტზე მინიმუმ საჭიროა. თუ ხუთი ამოგიბარდა და დეპოზიტებს, ანუ მოიგეთ და გილოცავთ. იმედია ისეთი წარმატებული იქნებით, როგორიც მე ვიყავი დღეს, რავი, აღარ ვიზამ, შევეშვები რა, თან 4000 დოლარზე დავამრგვალე. კარგად იყავით, ბაკა. წარმატებები.